You're clear to engage. Initials are here at Delta, over. Now we are in order to the field. Polo centri, sau ce ucraine ar fi sa pe drumul ucrainean. Rusinski dobrovole! Georgia will become a member of NATO. Of the actions of the Georgian soldiers. Ეს არის გადაცემა ვემსახურების საქართველოს და მე მისი ავტორი და წამყვანი გიორგი წეროძე ვარ. ეს ჩვენ განსხვავებული ფორმატით გავდივართ ეთერში და ამის მიზეზი არის კონფლიქტი. კონფლიქტი, რომელიც ბოლო 10 წლეულებია გრძელდება და იპყრობს მსოფლიოს ყურადღებას და კონფლიქტი, რომელმაც ბოლო ერთი კვირის განმავლობაში კიდევ ერთხელ შეგვახსენა თავი. ისრაელი ჰამასის წინააღმდეგ. დღეს სწორედ ამ საკითხებს მიმოვიხილავთ სტუმართან ერთად. ჩვენი სტუმარია რომდელის ფონდის მკვლევარი ზურა ბატიაშვილი. ბატონ ზურა, მოგესალმებით, მადლობა რომ დაგვთანხმდით ეთერში მოსვლაზე. ბატონ ზურა, მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს მაყურებელს. ბატონ ზურა, ასე პირველი კითხვა დავიწყოთ, მოდი თავიდან. ყველაფერი დაიწყო საკმაოდ სიმბოლურ ადგილას ალ-აქსას მეჩეთში, სადაც შევიდა ისრაელის პოლიცია, თუმცა ამ ყველაფერსაც წინ უსწრებდა რაღაც მოვლენები. მოდით დავიწყოთ თავიდან, როგორ, ან რატომ დაიწყო კონფლიქტი და რატომ მივიდა ის დღევანდელ დღემდე აი ამ ფორმით? კონფლიქტი რეალურად არსებობს დღიდან ისრაელის სახელმწიფოს დაარსებისთან. მოგეხსენებათ, სამი ომი გადაიტანეს, ისრაელ არაბული სამი ომი იყო, მაგრამ შემდგომში ყოველთვის არსებობდა პრობლემები, იმიტომ რომ მხარეები ვერ იყოფენ ტერიტორიებს, მხარეები ვერ თანხმდებიან ფუნდამენტურ საკითხებზე, ხოლო რაც შეეხება ალ-აქსას მეჩეთთან და იქამდე განვითარებულ მოვლენებს, როდესაც გამოსახლება იყო არაბული ოჯახების, პალესტინული ოჯახების, ეს ყველაფერი უკვე იყო ასე ვთქვათ დამატებითი სტიმული იმისთვის, რომ წლების, ათწლეულების განმავლობაში დაგროვილი პრობლემები ერთად აფეთქებულიყო და ამას ხედავთ დღეს, როდესაც მხარეებმა ერთმანეთს ვერ მოუთმინეს. ჰამასის მხრიდან იყო გასროლილი ასეულობით რაკეტა ისრაელის მიმართულებით და ისრაელი პასუხობს საპასუხო დარტყმებით ღაზას სექტორს. ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, ეს არის თორე, ისე ძალიან ბევრი დეტალი არის კონფლიქტში და ბევრი საგულისხმო მომენტია. ამ მოვლენებიდან მალევე დაიწყო ასე ვთქვათ ჰამასმა შეტევები. შეტევა იყო საკმაოდ მასშტაბური, რამდენიმე ასეული რაკეტა იქნა გაშვებული ისრაელის სხვადასხვა ქალაქის მიმართულებით. მიაღწია თუ არა ასე ვთქვათ ჰამასმა საბოლოოდ თავის მიზანს და დააზიანა თუ არა ებრაული თუნდაც სამოქალაქო ინფრასტრუქტურა და თუნდაც სამხედრო ინფრასტრუქტურა, თუ ასე ვთქვათ ჰამასმა საბოლოო ჯამში მაინც ვერ მიაღწია იმ შედეგს, რომელიც მას უნდოდა? რა თქმა უნდა, ვერ მიაღწია, იმიტომ რომ ისრაელი არ არის ის სახელმწიფო, რომელიც ასე ადვილად შეიძლება რომ მასზე შეტევა იყოს მიტანილი და განადგურებული იყოს მათ შორის სამხედრო ობიექტები. ისრაელი ძალიან აქტიურად მუშაობს დაბომბების დროს. საჰაერო თავდაცვის სისტემა, რომელიც საკუთარ ისრაელის წარმოებისაა და რომელსაც სკინის გუმბათი ჰქვია და რომელიც დაახლოებით 90-95% გაშვებული რაკეტების გაუნებელყოფას ახდენს, რაც შეეხება პალესტინელთა მიერ გამოყენებულ იარაღს, ეს არის ძირითადად კუსტარული რაკეტები, რომლებიც გაამზადეს ძირითადად ღაზას სექტორში. თუმცა ტექნოლოგიები, რა თქმა უნდა, უცხოეთიდანაც შემოდიოდა, მათ შორის იმ გვირაბების საშუალებით, რომლებიც ღაზას სექტორში წლების განმავლობაში ჰამასმა გათხარა და სადაც ხდება როგორც მებრძოლთა თავმოყრა, ისე საბრძოლო მასალების შენახვა.
ეს არის საუბარი არის ათეულათასობით რაკეტაზე, რომელიც მხოლოდ ერთი ნაწილი დაახლოებით 4000 იქნა გასროლი ამ ერთი ბოლო ერთი კვირის განმავლობაში, რაც მიმდინარეობს საბრძოლო მოქმედებები მხარეებს შორის. Რაც შეეხება უშუალო შეიარაღებას, ჩვენ ვიცით, რომ ჰამასი იყენებს კუსტარული იარაღს, ნუ ეგრეთ წოდებულ კასტამებს, ასევე სხვა ტიპის იარაღს, თუმცა აქტიურად გამოიყენებოდა ამ კონფლიქტში B-21 გრადის რაკეტები, უმართავი 122 მმ-იანი რაკეტები, რომელიც, ასე ვთქვათ, არ გააჩნდა ამ დრომდე ჰამას თუნდაც ღაზას სექტორში. სად, ასე ვთქვათ, სად პოულობენ ისინი თავად მიმწოდებელს? Da, am შემთხვევაში gare ფაქტორები იკვეთება თუ არა, ოდით პირდაპირ ვთქვათ, ეხმარება თუ არა ჰამას ირანის ისლამური რესპუბლიკა. Ან თუნდაც რა ფაქტორები? ამაზე განცხადება ისრაელის მხრიდან არაერთხელ გაკეთებულა, რომ ირანი ეხმარება ჰამას და არა მხოლოდ ჰამას, მათ შორის ჰეზბოლას, რომელიც ოპერირებს ლიბანში და იმ შემთხვევაში თუ ღაზას სექტორში სახმელეთო ოპერაცია დაიწყო, მაშინ ჰეზბოლა დიდი ალბათობით დაეხმარება ღაზას სექტორს და ჩრდილოეთიდან შეიძლება რომ ისრაელზე მიიტანოს შეტევა, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ისრაელი არის ის ქვეყანა, რომელმაც არაერთხელ ძალიან მკაცრად და ძალიან მკაფიოდ შეძლო არაერთი არაბული ქვეყნის ერთად განეიტრალება და აი წინაზად თვით სამი ომი, რომელიც მან არაბულ ქვეყნებთან აწარმოა, ყველა არაბული მეზობელი ქვეყანა ერთად ებრძოდა, ერთად აღებული ებრძოდა ისრაელს, მაგრამ ყველა ესენ დაამარცხა ისრაელმა და ამის ძალა ისრაელს აქვს, ახლაც აქვს ეს ძალა. რაც შეეხება იარაღს, არამხოლოდ რაოდენობა და ასე ვთქვათ, სხვადასხვა სახეობა გაჩნდა ღაზაში, არამედ რაც ყველაზე მთავარია, მანძილი გაიზარდა და ადრე თუ მაგალითად მხოლოდ ღაზას სექტორის გარშემო ხდებოდა ისრაელის ქალაქების დაბომბვა, ახლა უკვე მაგალითად თელავივზე მიიტანა შეტევა და აქამდე თელავივი ყველაზე უსაფრთხო ადგილად ითვლებოდა, იმიტომ რომ ცენტრში მდებარეობდა და ვერ ჩრდილოეთიდან და ვერ სამხრეთიდან გასროლილი რაკეტები ვერ აღწევდა თელავივამდე. ახლა უკვე ნახეთ, რომ თელავივიც დაბომბვის ქვეშ მოექცა, ანუ გაზარდეს არამხოლოდ რაოდენობა, არამედ ხარისხიც. ჰამას გაზარდა საკუთარი რაკეტების გაშვების მანძილი. კიდევ ერთი იარაღი, ასე ვთქვათ, რომელიც გამოჩნდა ჰამასის შეიარაღებაში, რომელზეც გააკეთა განცხადება ახალი ხელმძღვანელობამ და მოგვიანებით, ასე ვთქვათ, დაადასტურა ჰამასის პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამაც, არის დრონები. ანუ ეს დრონები, თქვენი აზრით, სად არის ან თქვენი ინფორმაციით წარმოებული და ხდება თუ არა ამ დრონების წარმოება უშუალოდ ღაზას ტერიტორიაზე, სადაც ფაქტიურად მინიმალური რესურსები აქვთ პალესტინელ არაბებს მსგავსი ტიპის იარაღის წარმოებისთვის? ამ მომენტისთვის 21 საუკუნეში ისეთ სიტუაცია შეიქმნა, რომ კუსტარულათაც შეიძლება მათ შორის დრონების გამზადება და უკვე არა სახელმწიფოებრივ აქტორებსაც შეუძლიათ დრონები ქონდეთ და ჩვენ ხედავთ ამას არამხოლოდ ღაზას სექტორში, არამედ ძალიან აქტიურად იყენებენ იგივე სირიაში, ერაყში და ახლო აღმოსავლეთ სხვადასხვა ცხელ წერტილში არა სახელმწიფოებრივი აქტორები, მათ შორის ტერორისტული ორგანიზაციები, კუსტარულად დამზადებულ დრონებს. დრონების დამზადება უკვე ძალიან ხელმისაწვდომი არის იმის გამო, რომ ტექნოლოგიები ძალიან განვითარდა და ეს განვითარება იძლევა საშუალებას, მათ შორის ტერორისტების ხელში მოხდეს დრონები და უპილოტო საფრენი აპარატები. ამ რეალობის წინაშე დგას ახლო აღმოსავლეთი ამ მომენტისთვის. რაც შეეხება სახმელეთო ოპერაციის დაწყების რისკებს, ჩვენ ვხედავთ, რომ ბოლო ერთი კვირა ისრაელის თავდაცვის ძალები რაკეტების შეტევას პასუხობს წეტილოვანი დარტყმებით, მაგალითად დაბომბეს სხვადასხვა კორპუსები, სადაც ასე ვთქვა სამხედრო პოლიტიკური ხელმძღვანელობა იყო ჰამასის, ასევე დაიბომბა როგორც IDF-ის პრესამსახურმა განმარტა ის გვირაბები, რომელსაც ჰამასი იყენებდა სამხედრო ინფრასტრუქტურისთვის და ფაქტიურად იყო როგორც დასამალი ადგილი, ასევე იარაღის დაწყობები. რამდენად არის იმის ალბათობა, რომ სახალმა დაიწყოს ღაზას სექტორში, უშუალოდ ღაზას სექტორში უკვე სახმელეთო ოპერაცია? ჩვენ ვიცით, რომ ასე ვთქვათ, სექტორის ირგვლივ არის მობილიზებული ჯავშანტექნიკა, როგორც სატანკო
და სამანევრო ქვედანაყოფები, ასევე საარტილერიო ქვედანაყოფები. Რას ფიქრობთ თქვენ ამაზე? უღირს თუ არა დღეს ისრაელს, ასე თქვა, ღაზას სრული კონტროლისთვის საკმაოდ მაღალი საფასურის გადახდა, რომელსაც ჰქვია უკვე სახმელეთო ოპერაცია და რომელშიც სავარაუდოდ დანაკარგებიც დიდი იქნება? Conflictul zăcește mesta medres mașin. Și gnebul atitna găsește informația romtit cost israelitor de sahmelte operație asta. Hamas este mebzolevi ce au în nim guira vechi Gaza sector și romestat galtan timișnul obit metrostat se zahian. Israel mai ictoda este adgilevi să este mai ceasul cu nata omocra unda copilul pom mitis peșe adgilevi. Mișma dezvoltării nu s-a dat asta. Robotii cauți în mașinile trecutul au intrat mai bine. Anu garcul zilat muatul am obținut am dege. Amisem dege. Ramdejer mega ușel da informație. Tumsa startul meu tăcăroi de robot să ambobe. Năclebat mostalo bnelia. Stăhmelul operației startul. Ramdejer nimeni mizeris camul. Tiaristii strom. Amasă ei de bămocos. Cine u prodit din scurtul. Robot să adgilo brui mostalo bășii. Iste Israelis ჩარისკაცებში და ამისთვის არ არის მზად საზოგადოებრივი აზრი, არც საერთაშორისო და არც ადგილობრივი საზოგადოებრივი აზრი, ანუ პოლიტიკურ რისკებსაც შეიცავს ამავე დროს და ამავე დროს სახმელეთო ოპერაციის დაწყება შეიცავს თავისთავში კიდევ უფრო დიდი ცეცხლის დანთების ალბათობას, რომელშიც შეიძლება მეზობელი ქვეყნები ჩაერთონ და პირველ რიგში მხედველობაში მაქვს ლიბანი და ლიბანში მოქმედი pro-iranului Hezbollah, რომელმაც ამის შესახებ შესაბამისი განცხადება გააკეთა კიდეც. Ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე ნაკლებად მოსალოდნელი არის სახმელეთო ოპერაციის დაწყება. Შეიძლება ამ მომენტისთვის მიმდინარეობს მცდელობები, რომ გაფორმდეს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება მხარეებს შორის. Თუმცა ესეც თუ გაფორმდება, დროებით იქნება, იმიტომ რომ გრძელვადიან პრობლემები ვერ მოგვარდება ერთ და ორ დღეში. Da, este cineva de conservă, probleme istoriale, romeli, ce este leba, momolci, ide o prodidi, zalita pe tres, sam suharit. Ai tkve ne accent, mezobeli kve ne vidi, dar reactore vi, mačorist, Libanul i Hezbollah, garda Libanul i Hezbollah, stai, ce e vicit, ta istorie, dan vicit, asta e tkve, palestinul, dađu pe web, sunt harstu ceren, pacti urat, hoela, kve ana, romeli, მდებარეობს ისრაელის ირგვლივ, ნუ დაწყებული ეგვიპტიდან, დამთავრებული სირიით. Იმ შემთხვევაში, თუ მაინც გაღვივდება ეს კონფლიქტი, რამდენად დიდი არის პირობ, თუნდაც ის ქვეყნები, რომლებიც აი ბოლო ომებში მონაწილეობდნენ, ასე ვთქვათ, ისრაელის წინააღმდეგ, არა პირდაპირ გზით, მაგრამ მაინც სამხედრო გზით, თუნდაც ტექნიკის მიწოდებით დაეხმარონ კონფლიქტში მონაწილე, ასე ვთქვათ, ისრაელის მოწინააღმდეგე მხარეს, ამ შემთხვევაში ჰამას და ჰეზბოლას გულისხმობ. Tu ușualo mezoblev შევხედავთ Sirias, imis gamoro, საბრძოლო მოქმედებებშია ჩართული საკუთარ ქვეყანაში, ამის ნაკლები ძალა და საშუალება გააჩნია და ნაკლებად მოსალოდნელი Sirias მხრიდან. Ეგვიპტე თავის მხრივ მშვიდობის მომხრეა და შუამავლის როლს ასრულებს და ესეც ნაკლებად მოსალოდნელია, ისევე ნაკლებად მოსალოდნელია იორდანია. Upro meti șansi არის სწორედ ლიბანის მხრიდან და იქიდან ნახეთ გამოშვებული ერთეული რაკეტები, მაგრამ ესეც იქნება არა მთლიანი ლიბანი, არამედ ორგანიზაცია ჰეზბოლა და ჰეზბოლა ასე ვთქვათ პროირანული ორგანიზაცია მოგახსენება, თუმცა აქ შეიძლება კიდევ ჩაერთოს დასავლეთ სანაპირო, მდინარე იორდანის დასავლეთ სანაპირო, რომელიც მოწყვეტილი არის ღაზას სექტორს და სადაც ასევე არის სხვადასხვა ჯგუფები. Მხოლოდ ჰამასი არ არის ერთადერთი ორგანიზაცია გასამხედროებული, რომელიც მოქმედებს პალესტინაში. Აქ ასევე არის პალესტინური ისლამური ჯიჰადის ორგანიზაცია, რომელიც მონაწილეობს ძალიან აქტიურად ჰამასთან ერთად ისრაელის წინააღმდეგ ბრძოლაში. Ანუ იმ შემთხვევაში, თუ დაიწყო ახალი ეტაპი და უფრო გაღვივდა ცეცხლი, მაშინ საკმარისი რაოდენობით მებრძოლები და იარაღი გაჩნდება გარშემო, ისრაელის გარშემო. Თუმცა მე მაინც მგონია, რომ ისრაელს აქვს იმის საშუალება, რომ გაუმკლავდეს მოწინააღმდეგეს. მთავარი არის სადამდეწავა ეს დაძაბულობა და შესაძლოა თუ არა მომავალში კიდევ შემდგომ ეტაპზე, თუ ასეთი საბრძოლო მოქმედებები განვითარდება, ირანი ჩაერთვება თუ არა უშუალოდ. Აი აქ უკვე დიდი
კითხვის ნიშნები შეიძლება გაჩნდეს რეალურად ისრაელი და ირანი ეს ქვეყნები არიან რომლებსაც საკმაოდ დიდი შეიარაღება საკმაოდ დიდი ძალა გააჩნიათ სამხედრო თვალსაზრისით რეგიონში მაგრამ იმედი ვიქონიათ რომ მანამდე არ მივასტაკ მე თურქეთის ლიდერმა გააკეთა რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა საკმაოდ კაფიო და ასე ვთქვათ კაცრი პრო პალესტინური განცხადებები და ჩვენ ვისმენთ საზოგადოების მხრიდან რომ საკმაოდ პასიურია ისრაელის მხარდაჭერაში ამერიკის შეერთებული შტატები. ამ შემთხვევაში რას ფიქრობთ თქვენ, რამდენად შეძლებს ასე ვთქვათ თურქეთის ხელისუფლება იქ ის როლს ასე ვთქვათ რეგიონული ისლამური ქვეყნების ლიდერის როლი და რამდენად შეძლებს ბაიდენის ადმინისტრაცია იმას რომ წინა ადმინისტრაციების მსგავსად შეძლოს და დაეხმაროს ისრაელის ხელისუფლებას და ხალხს. თურქეთის ხელისუფლების მხრიდან ეს განცხადება ძალიან ბუნებრივია და მოსალოდნელიც იყო, გამომდინარე იქიდან, რომ თურქეთი ატარებს დამოუკიდებელ საგარეო პოლიტიკას და მას აქვს ერთგვარი ამბიცია იყოს ლიდერი ქვეყანა რეგიონში, მით უმეტეს 4 საუკუნის განმავლობაში იერუსალიმიდან ახლო აღმოსავლეთი ოსმალეთის იმპერიის შემადგენლობაში შედიოდა. ეს კომიტეტის სამყაროში ლიდერობის ამბიციებს თურქეთს გააჩნია და რაც შეეხება თურქეთის მეორე ნაწილს, სადაც საუბარია სამეფო მხარდაჭერის შეფასებაზე, რა თქმა უნდა ეს არ არის ტრამპის ადმინისტრაცია და სადაც უპირობო მხარდაჭერა იყო ისრაელის მიმართ, თუმცა იგივე ბაიდენის ადმინისტრაციამ ღიად განაცხადა, რომ ისრაელს არ ჰქონდება უფლება, ანუ საბრძოლო ფედერალურ მომენტს Thank you.